უი, თქვენ წინ კარები მოიკეტა? გამარჯობათ. მე ჯამბულ კავთარაძე ვარ. თქვენ წინ კარები და თქვენ ამაზე დარდობთ? ნუ დარდობთ. იმიტომ რომ როდესაც იკეტება ერთი კარები, მაშინვე იღება მეორე. ასე რომ არ არის პრობლემა, რომელიც არა გადაწყდეს. ასე რომ შეხვდით ყველაფერს მარტივად და არ ინერვიულოთ არაფერი, გულთან არ მიიტანოთ ახლოს არაფერი. დღეს საოცრად მზიანი დღეა და მე გადავწყვიტე მოკლე ვიდეოების გადაღება. ჩათვალეთ, რომ დავიწყებ პერფორმანსების დადგმა. ეს ყველაფერი პერფორმანსია და მეტი არაფერი და დანარჩენი ყველაფერი წინ არის. გადავიღებთ უამრავ პერფორმანსს.